Territoria Gonioši, sada cadgalobrui mosakhleoba shezlongebis gakhirveba ukrzales khelvachaulis gamgreblis moadgilis tsols ekutnis. Am informatsias munitsipalitetis tsarmomadgeneli metskhri arghs ofitsialurad udastorebs. Shegavsremt rom Gonios politsiam dabis mtskhovrebs mostkhova rom sanapiroze shezlongebi agar gakhiravon. Sakmeonoba romelits kanonit nebadartuli adgalobrvebis shemosavlis mishnolovani tsqaro iqo. Mosakhleobis mer dadastorebuli informatsiis archera Batumis meris IP samsakhuris upros. Eter Maqutadze pirobastebs rom sakitxs autsileblat sheis Ავლის და გარკოვს ფინაკრძალა კანონით დაშვებული საქმიანობა. შეძლონგებს ვაქირავი ფაქიმი რომ ჩემი ლუკმაპური მქონდეს და სახში რაღაც ავიტანო სამ შეძლონგებს ვაქირავი შუადღემდე სამლარად და პოლიცია მეუბნება რომ ადექი აიტანიო და აღარ იმუშაო. დღესო დავაწყეთ მე ვიდა პოლიცია გვითხრა ან აწევა მსგავსო ან დაგაჯარიმებს საფინანსო პოლიციით. როგორც ასე თუ გამევიძახებ საფინანსო პოლიციასო ჩვენაც ვიქნებით დაგაჯარი. კიდე არ დაგემორჩილებით და მერე დაგეკავებთ. თქვენ ადასტურებთ რომ ეს ბუნგალო თქვენი მეუღლის საკუთრებაა და მის ახაზია გაფორმებული. ჩვენ ნახეთ ეს დოკუმენტი და როგორც ვთქვი თქვენი მეუღლია ეს. აკა გარკვე დიმასთან მე დაწერეკავდა. ვიცა დარბაზი ეს საქმიანობა დიმასთან გარკვეთ რამდენად კანონიერადა წარმოებს თუ არა წარმოებს და შესაძაბამის სამსახურებში ვიცა წარმოებს მაგრამ ახლა ხელშეკრულების გაფორმებას მე რატომ მიიღეთ? კვანტან მინდა ინფორმაციის დაზუსტება ბატონ ლევანე შეესაბამება სიმართლეს თუ არ შეესაბამება? ბევრი